Am tutepși acelis în taurobis administrație și briefing-i trebuie bagan, ca de bas în taurobis taujdomare, a ketep și una hopi, da pirete și tauzopt, subrapat aradzis ganz ca de bas. Реабилитация, патум из драматургии театра, из Зальяна Мале,
იქნება გასნა თეატრის და ესეც მნიშვნელოვანი პროექტია და წინ გადაგული ნაბიჯი არის. ასევე დაგეგმილი არის მწვანე კონცხე რიგი პროექტი. ქვენი ციკლი უშუალოდ ქართულ ფონდის გახმარებით შენდება ახალი საბაგირო გზა და ირგვლივ მოწესრიგდება ინფრასტრუქტურა. Да, это тем уничтожение და ბოლო გადაწყვეტილება, ახალი გადაწყვეტილება უბრალოდ არის ცენტრალური ზოოპარკის მშენებლობა ბოტანიკური ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს და სხვა მნიშვნელოვანი პროექტები არის დაგეგმილი ქართულ ფონდის მხრიდან და მე მინდა ვისაუბრო შემთხვევით და მადლობა გადავხადო ქართულ ფონდის თითოეულ თანამშრომელს და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა გადავხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Ne პროექტთან დაკავშირებით და ზოგადად განვითარებასთან რეგიონის წარმოებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ დღეს თეოდროს აწაგავდნენ ქვედიცით, რომ მე დღეს მქონდა დაგეგმილი ამოღებულად პრიპინგით მაგამიკეთებია მნიშვნელოვანი განცხადება. განცხადება ეხება შემდეგს, მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება და ვტოვე ბაჭარის ავტომობილის გუნდის მთავრობის თავმჯდომარის პოსტს. ეს გადაწყვეტილება მიღებულია გუნდურად, ჩვენ მიჩნევთ ამ საკითხზე გუნდში. ეხლა მინდა კიდევ განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნო, მე ვარ, ვიყავი და ვიქნები ქართული ოცნების წევრი, გუნდის წევრი და გუნდთან ერთად ძალიან ბევრ საქმეს გავაკეთებ მომავალში ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის საკითხებზე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავხადო ქართულ ოცნებას, რომელმაც მე მომცა საშუალება დავუბრუნებულიყავი ჩემს მშობლიურ რეგიონში, ჩემს აჭარაში და სიკეთეები და ბევრი საქმე მეკეთებინა ხალხის და ჩვენი მოსახლეობის საკეთებით. ასევე რა თქმა უნდა მე ავიქნები მართალი, რომ მადლობა არ გადავხადო საკანონმდებლო ორგანოს, არ გადავხადო მადლობა უშუალოდ უმაღლეს საბჭოს, აღმასრულებელ ხელისუფლებას. ჩვენ ბოლოს დავამკვიდრეთ ფრაზას ერთ გულად და ერთ გუნდად, ჩვენ აგრძელებთ მუშაობას და მომავალში რა თქმა უნდა გავაგრძელებთ. ასევე მინდა მადლობა გადავხადო ჟურნალისტებს, მადლობა გადავხადო მედიის წარმომადგენლებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს. ბატონებო და ქალბატონებო, მე მინდა ყველაზე დიდი მადლობა გადავხადო ჩვენს მოსახლეებს. მინდა მადლობა გადავხადო ჩვენს აჭარას, თითოეულ მუნიციპალიტეტს, ჩვენს ბათუმს, ჩვენს ბათუმელებს. ასევე რა თქმა უნდა ჩვენს მაგალითად აჭარას, რომელსაც მე ძალიან შეგავს სტუმრობი და პირობას გასდოთ მომავალშიც გავაგრძელებ ვიზიტს, მომავალშიც გავაგრძელებ ამოსვლას მთაში და დავაკვირდებ იმ პროექტებს, რომელიც უნდა გავაგრძელოთ და უნდა გავაკეთოთ, დავასრულოთ ჩვენი პროექტის და ჩვენი მოსახლეობის საკეთებით. რა თქმა უნდა ყველა მუნიციპალიტეტში ჩვენს მშობლიურ კომუნებს განსაკუთრებულად იმ მომავალს ხება ჩავს. მინდა სულ უფრო წარმატები და ერთი რა თქვა, დარჩენილი საკითხები, რომელსაც ჭირდება მოგვარება, ჭირდება ძალისხმევა და მე დარწმუნებული ვარ ახალი თავის თავმჯდომარე მაქსიმალურად ჩაერთვება ამ პროცესებში და ყველაფრის გაკეთებს ჩვენი რეგიონის განვითარებისათვის და ჩვენი რეგიონის მომავლისათვის. რა თქმა უნდა, მე მაქსიმალურად შევწდები, ხარი დავჭირო მას, მასთან ერთად ჩვენ გვექნება კომუნიკაცია და გვექნება კონსულტაციები და მასთან ერთად ჩვენ მოვლილით ყველა მუნიციპალიტეტს, გვექნება აქტიური მოსვლა, გვექნება აქტიური ჩართულობა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ჩვენ შევწდებით და გავაკეთებთ ყველაფერს ჩვენი რეგიონისთვის. კიდევ და კიდევ ერთხელ მიორებ, მე ვიყავი, ვარ ქართული ოცნების წევრი. მე მივიღეს გადაწყვეტილება, შესაბამისად ეს იმას არნიშნავს, რომ მე არ ვაგრძელებ მუშაობას, ძალიან მალე ჩვენ გექნებათ ინფორმაცია თუ სადა როგორ. ამიტომ ეს არის პრინციპული ჩემთვის, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ეს არის როტაცია და აბსოლუტურად გამართლებული მომავალში ჩვენ რა თქმა უნდა უკვე სხვა განმსახედიდან, სხვა საფეხურიდან ყველაფერს გავაკეთებ ჩვენი. ცია აბსოლუტურად სწორი, ფაქტობრივად ვიყავი საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი, ვასრულებდი ჩვენს მოვალეობას, კარგად ვცუდა საზოგადოება შეაფასებს, თუმცა დაბრა პერიოდი, როცა მე უნდა გადასულიყავ სხვა ქვეყანაში ან დაუბრუნებულიყავი თავისთავად ჩემს მშობლიურ რეგიონში. ამაზე ჰქონდათ უში საუბარი და სწორედ მან უხომარი ფოლოგიურ რეჟიმში მუშაობ განასრულებელ და საგანგებო ხელისუფლებასთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან. ეს არის გამჭვირვალე პროცესი, შესაბამისად მომავალში რა თქმა უნდა გავაგრძელებ მუშაობას.
რაც შეიძლება კანდიდატს ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები და უახლოეს დღეებში გვენდება ინფორმაცია. ნიშნავს ეს არის საუბარი და ადასტურებს თუ რა თქმა უნდა სხვა კანდიდატზეა საუბარი, უდავოს მოვლენებს ამ გადაწყვეტილებას მიიღებს გუნდი, რა მას როგორც მეც ვარ ჩართული ამ პროცესებში და უახლოეს პერიოდში მოგატრეკება. თქვენ ადამიანებს ახლოს ძალიან მალე გეკნება ინფორმაცია მიურჩევი გუნდის წევრად და ვაგრძელებ ჩვენს გუნდთან ჩვენს ქართულ უცხოებთან ერთად მუშაობას მომავლისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ზურაბ პატარაძემ გადადგომის შესახებ გააკეთა განცხადება, შეაჯამა 2 წლის მუშაობა და ისაუბრა მის მიერ მისი მმართველობის პერიოდში განხორციელებულ მნიშვნელოვან პროექტებზე. ზურაბ პატარაძემ განაცხადა, რომ გადაწყვეტილება იქნა გუნდურად მიღებული, მადლობა გადაუხადა ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს გამოცხადებული მხარდაჭერისთვის. ზურაბ პატარაძემ მადლობა გადაუხადა ასევე მესამე სექტორისა და მედიის წარმომადგენლებს. რის გამო მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, პატარაძეს კონკრეტულ მიზეზებზე არ უსაუბრია, მხოლოდ განაცხადა, რომ ეს იყო როტაციის პრინციპი. მან ასევე განაცხადა, რომ ეს იყო გუნდის გადაწყვეტილება და სად წავა ამის შესახებ განცხადებას მალე გააკეთებს.